მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვიმყოფებით მოსკოვის გამზირზე, სადაც კომპანია ენობუსმა მორიგი მზის ელექტროსადგურის მშენებლობა წარმატებით დაასრულა. პროექტი კიდევ ერთი ნაბიჯია ენერგოეფექტური და გარემოსთვის უსაფრთხო ტექნოლოგიების დანერგვისკენ. პროექტის ფარგლებში ობიექტზე განთავსდა 1160 მზის პანელი, რის შედეგადაც საერთო დადგმული სიმძლავრე 670 კილოვატს შეადგინეს. ენერგიის ეფექტურად გენერირებისთვის პროექტის ფარგლებში შეირჩა 4.15 კილოვატიანი და 1.40 კილოვატიანი ინვერტორები, რაც სისტემის ოპტიმალურ ფუნქციონირებას უზრუნველყოფს. სამშენებლო სამუშაოები ერთ თვეში დასრულდა, რაც ხაზს უსვამს ჩვენი გუნდის გამოცდილებასა და ეფექტურ მუშაობას. მზის ელექტროსადგურის წლიური გამომუშავება 850,000 კილოვატ-საათს შეადგენს, რაც მნიშვნელოვნად ამცირებს ობიექტის ენერგომხმარების ხარჯებს და ამავდროულად ამცირებს ქსელზე დამოკიდებულებას.